იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე ბატონი ანრი ოხანაშვილი გვერდება ახლა ღია ეთერში. გამემშვიდობის, მადლობა ბატონ ანრი რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ვიცით რომ უკვე რამდენიმე დღეა დილიდან საღამომდე აი რეგულაციებს და ჯარიმების თემაზე მიმდინარეობს მუშაობა და თუ გვაქვს რამე სიახლე და დასრულდა პროგნოზი გონი კი თუ გვაქვს რამე სიახლე ესეც რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო იქნება. წინასწარ რომ გითხრათ, რამდენად კაცრი იქნება თუნდაც სანქციები იგივე, აი ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, პირბადე რომელიც უნდა ეკეთოს ყველას, ხო? ანუ რაზე თანხდებით კანონმდებლები ან კიდე გზელი გაგვაქვს სამუშაოთ ამ მიმართულებით? საღამოშვიდობისა, მოგესალმებით, მივისალმებით ჩვენს მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. Parliamentan Moldivar. Is proiecti romotan dakavshirebitats tkuens khondat mjeloba da es dgheebi aris mjeloba da diskussia. Chven movamzadet praktikulat mzad aris es proiecti. Ra tkonda mzadvart tkuens shekitobs uposukht. Კეთილი, რაც შეეხება რეგულაციებს და სანქციებს, რამდენად მკაცრი შეიძლება იყოს და რა მიმართულებით იქნება ეს სანქციები დაწესებული? Ჩვენ უნდა გვახსოვდეს ერთი მნიშვნელოვანი რამ, რომ კორონავირუსი ჯერ არ არის დამარცხებული. ჩვენ მოდუნების უფლებას ვერ მივცემთ ჩვენ თავს. ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი პასუხისგებლობა მართველ ძალას, ქართულ ოცნებას აქვს ძალიან დიდი პასუხისგებლობა ჩვენი საზოგადოების წინაშე, რომ ვიზრუნოთ მათ სიცოცხლეს და ჯანმრთელობას. ეს არის სახელმწიფოს პირდაპირი ვალდებულება, რომ უზრუნველყოს ჩვენი საზოგადოების ჯანმრთელობის დაცვა. Სწორედ ამ მიზნით ჩვენ მოამზადეთ პროექტი, რომ გადავედით რა ახალ ეტაპზე, მაშინ რომ რაც გაუქმდა საგანგებო მდგომარეობა, ჩვენ გვჭირდება ადაპტირება ახალ სიტუაციასთან. და ნომერ პირველი საკითხი რაც აქ დაისმის, ეს არის პირბადე, რომელიც უნდა იყოს ჩვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ატრიბუტი იმისთვის, რომ უზრუნველყოთ ჩვენი საზოგადოების ჯანმრთელობის დაცვა. შესაბამისად, მიზანშეწონილია, რომ ჩვენმა საზოგადოებამ ძალიან კარგად გააცნობიეროს თუ რა მხელა პასუხისგებლობასთან არის დაკავშირებული ამ პირბადის ტარება და შესაბამისად ჩვენ პრინციპების დონეზე შემიძლია თქვენ გითხრათ ის ძირითადი საკითხები, რა საკითხების ირგვლივაც ჩვენ პროექტის ფარგლებში გავწერეთ მთელი რიგი საკითხები. მაგალითად, პირველი საკითხი, რომელიც დაისმის, საჭირო არის თუ არა პირბადის ტარება დახურულ სივრცეში. საერთაშორისო სტანდარტებით, ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციებით მიუთითებენ იმაზე, რომ დახურულ საჯარო სივრცეში აუცილებელია პირბადის ტარება. იმ შემთხვევაში, თუ კი პირი უგულებელყოფს ამ წესს, ამით რისკის ქვეშ აყენებს ჩვენ თანამოქალაქეს, ამიტომ საჭირო ამ საკითხის დარეგულირება. ამიტომ პირბადის ტარება იქნება სავალდებულო დახურულ საჯარო სივრცეში. შესაბამისად, თუ კი ვინმე უგულებელყოფს ამ წესს, ამითი რისკის წინაშე დგება ჩვენი საზოგადოების ჯანმრთელობა, ამიტომ საჭირო რეაგირება. ჩვენი თვითმიზანი არ არის ვინმეს მიმართ ფულადი სანქციის დაკისრება. ჩვენი თვითმიზანია პასუხისგებლობით მოვეკიდოთ იმ ვალდებულებას, რომელიც ჩვენ საზოგადოების წინაშე გვაქვს. აქედან გამომდინარე, არის რამდენიმე მიმართულება კიდევ ერთხელ. პირბადე იქნება საჭირო დახურულ საჯარო სივრცეში. პირბადე იქნება საჭირო და სავალდებულო ასევე საზოგადოებრივ ტრანსპორტში გადაადგილების დროს. პირბადე იქნება ასევე სავალდებულო ტრანსპორტით, მეტროპოლიტენით გადაადგილებისას, იმისთვის რომ მაქსიმალურად იყოს დაცული შესაბამისი წესები. ცალკე რეგულირებას დაექვემდებარება ფიზიკური პირი, იმ შემთხვევაში თუ როგორ უნდა დაიცვას მან ეს წესი და თუ არ დაიცავს ამ წესს, იქნება შესაბამისი მექანიზმი და ცალკე რეგულირებას დაექვემდებარება იურიდიული პირი. ესეც არის ერთმანეთისგან გამიჯნული. შესაბამისად, ჩვენ მაქსიმალურად დაბალანსებულად, რაციონალურად გვსურს, რომ საკითხი დავარეგულიროთ, რომ ეს არ იყოს ჩვენი საზოგადოებისთვის დამატებითი ტვირთი, არამედ ეს იყოს ეფექტიანი მექანიზმი, რომ მთავრობამ, ხელისუფლებამ შეძლოს აქამდე წარმატებით მიღწეული შედეგი კიდევ უფრო გაუმჯობესოს. ამიტომ ჩვენ მოდუნების უფლება არ გვაქვს, მაქსიმალურად უნდა ვიზრუნოთ იმისთვის და ჩვენ საზოგადოებას მოუწოდოთ, რომ პირბადე იქნება სავალდებულო ატრიბუტი და ეს წესები იქნება ჩვენში. ჩვენს მაყურებელს ახლა ალბათ ყველაზე მეტად აინტერესებს კონკრეტულ კითხვაზე პასუხი, ეს შეეხება ჯარიმებს. მაგალითად, თუ პირი დაარღვევს და ნიღაბი არ ექნება მას, ხო არ მოიხმარს ნიღაბს, ამ შემთხვევაში
განსაზღვრული თუ გვაქვს რამდენი შეიძლება იყოს ჯარი, იმიტომ რომ პარლამენტის თავმჯდომარემაც თქვა ისეთი უნდა იყოს ეს, რომ ძიმე ტვირთად არ დააწვას ჩვენს მოსახლეობას და რაღაც ზღვარი უნდა არსებობდეს. აი ზღვარი სად შეიძლება იყოს თუ შეგვიძლია ვისაუბროთ. დიახ, ეს არის საკითხი, რასთან დაკავშირებითაც ჩვენ საკომიტეტო მოსმენებზე მოგვიწევს მსჯელობა. მე იმედი მაქვს, რომ როგორც საპარლამენტო უმრავლესობა, ასევე საპარლამენტო ოპოზიციური ჯგუფები მივალთ საერთო კონსენსუსამდე. მე ხა წინ წრებად ჯერ ვერ გავაჟღერებ რა საკით რა ოდენობის ჯარიმებზე შეიძლება საუბარი, თუმცა ერთი მთავარი საკითხი. ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ პრინციპი საშუალო შემოსავალი ჩვენ საზოგადოების ჩვენს მოქალაქეს რამდენი აქვს საშუალო შემოსავალი და ამ საშუალო შემოსავლიდან უნდა შეძლოს და უნდა იყოს შესაძლებელი შესაბამისი წესის დარღვევის შემთხვევაში სანქციის სახით დაკისრებული ჯარიმის გადახდა. ამიტომ ეს იქნება მაქსიმალურად დაბალანსებული და ისეთი ტიპის ფულადი თანხა რისი გადახდაც არ დააწება ტვირთად ჩვენ საზოგადოებას და თავარი ჩვენ გვსურს პრევენცია. ერთი მხრივ ჩვენი მიზანია რომ მოვახდინოთ პრევენცია და არ მოხდეს ვირუსის შემდგომი გავრცელება, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი, ახალ ეტაპზე გადასვლის პერიოდი, როდესაც საგანგებო მდგომარეობა არ გვაქვს და ის შეზღუდვები რაც მაშინ იყო არ გვაქვს. ამიტომ პრევენციისთვის აუცილებელია გარკვეული სანქცია, თუმცა ეს სანქცია უნდა იყოს დაბალანსებული. აქ თავარი არის პრევენცია, აქ თავარი არის ის, რომ ერთმანეთის ჯანმრთელობას გარემოზე ვიზრუნოთ და სანქცია იქნება რაციონალური. ბატონო ანდრი, მინდა გკითხოთ, გასაგებია მიზანი, რატომ გახდა საჭირო ამ რეგულაციების შემოღება? იმიტომ ხომ არა, რომ მოქალაქეები არ იცავენ რეკომენდაციებს. და თუ ეს ასეა, მაშინ როგორ უნდა მოხდეს აღსრულება, როგორ წარმოგიდგენიათ, იმიტომ რომ საგანგებო რეჟიმის პირობებში და კომენდანტის საათის დროს ეს მეტნაკლებად ხერხდებოდა და შესაძლებელი იყო. ახლა როგორ წარმოგიდგენიათ აღსრულება ამ პრობლემას? ნახეთ, მას შემდგომ რაც ჩვენ გადავედით ვირუსთან ბრძოლის ახალ სტადიაზე, მოიხსნა საგანგებო მდგომარეობა, თუმცა გვაქვს მთელი რიგი შეზღუდვები იმისთვის, რომ ამ ვირუსის შემდგომი გავრცელება არ მოხდეს. აღსრულება, რა თქმა უნდა, არ არის მარტივი საკითხი, თუმცა აღსრულების ფუნქცია მიენიჭებათ და მინიჭებული აქვთ დღესაც შინაგან საქმეთა სამინისტროს, ფინანსთა სამინისტროს და შესაბამის ორგანოებს. ის რომ პირს საჯარო სივრცეში, დახურულ სივრცეში, მაგალითად მომსახურების მიღების დროს, გარკვეული სერვისი სარგებლობის დროს თუ არა აქვს პირბადე, ამ შემთხვევაში ეს არის ძალიან დიდი რისკის მატარებელი. ამ შემთხვევაში ამის ადმინისტრირება შესაძლებელია. კიდევ ერთხელ, ჩვენი თვითმიზანი არ არის ვინმეს დასჯა, თუმცა ჩვენი საზოგადოების დაკვეთა, რომ ხელისუფლება ეფექტიანად გაუმკლავდეს ბოლომდე ვირუსთან ბრძოლას. ჩვენ ყველამ ვიხილეთ ძალიან სწრაფი ეფექტიანი გადაწყვეტილებები სამთავრობო გუნდის მხრიდან. ქართული ოცნების სრულმთელი გუნდი ჩართული იყო ამ პროცესში, მაჟორიტარები, პარტიული რესურსი, გუბერნატორები, პარტია, მთავრობა, პარლამენტი და აქ გამოჩნდა ერთი მნიშვნელოვანი რამ. ყველა ის გადაწყვეტილება, რომელიც კი აქამდე იყო მიღებული ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში, იქნებოდა ეს კრიზისის მენეჯმენტის მიმართულებით, კადრების სწორი შერჩევა, ეფექტიანი მართველობა. აი ამ ყველაფერმა გამოიღო ის შედეგი, სადაც დღეს ჩვენ ვართ. დღეს ჩვენ ვართ იქ, რომ გვაქვს მინიმალური რაოდენობა სიკვდილიანობის და გვაქვს შედეგი ის, რომ ჩვენ საზოგადოებასთან ერთად შევძელით ეფექტიანად გავკლავებოდით ამ პანდემიასთან ბრძოლას. რა თქმა უნდა, დიდი მადლობა უნდა გადავუხადოთ ჩვენ საზოგადოებას, რომლებიც იყვნენ სოლიდარულნი და რომ არა მათი პასუხისგებლობა და რომ არა მათი თანადგომა ხელისუფლებისადმი გაგვიჭირდებოდა ამ შედეგის მიღწევა. თავდაუზოგავი შრომა მედიკოსების, ჯანდაცვის სფეროს მუშაკების, შინაგან საქმეთა, თავდაცვის სამინისტროს და ყველა ის უწყება, რომელიც აქ იყო ჩართული. ყველა უწყება და ამ ყველაფერმა მოგცა ისიც, რომ მთელი მსოფლიოს მასშტაბით მაგალითად დღეს საუბრობენ საქართველოზე და ერთ-ერთი სამაგალითო ქვეყანა არის და უსაფრთხო და მთავრობები ურჩევენ თავიანთ მოქალაქეებს, თუ დასვენება მოუნდებათ ეს თემა უსაფრთხო საქართველოს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ჩვენთვის არის სტიმული იმისთვის, რომ ვემსახუროთ ჩვენ საზოგადოებას და გავატაროთ ის მნიშვნელოვანი აუცილებელი ღონისძიება, რაც საჭიროა. ჩვენ არ ვართ თვითკმაყოფილნი, ეს არის ჩვენთვის სტიმული, როდესაც ჩვენი საზოგადოება ხედავს თუ როგორი შრომა გასწია მთელმა გუნდმა.
მეგადავალ საკონსტიტუციო ცვლილებებზე, რაც ასევე ძალიან აინტერესებს ჩვენს მაყურებელს. ხვალიდან იწყება საყოველთაო სახალხო განხილვები, თუმცა ვირუსმა გარკვეული კორექტირება შეიტანა ამ პროცესშიც. პირველ რიგში კითხავთ, როგორ უნდა მოგაწოდოთ მსურველებმა კითხვები, რომელზე პასუხების მოსმენაც მათ სურთ და ასევე რა საძლევს ეს ფორმატი ამ პროცესს? ჩვენთვის მთავარია, რომ საყოველთაო სახალხო განხილვის დანიშნულება რაც არის, ცვლილებები ჩვენ საზოგადოებამდე სწორად მივიტანოთ, ავუხსნათ თუ რაში მდგომარეობს ცვლილების არსი და რა გავლენა ექნება ამ ყველაფერს ჩვენი ქვეყნის შემდგომ განვითარებას. ამიტომ ეს იქნება, იცით, რომ დისტანციურად ონლაინ ჩართვა, სადაც მოხდება პროექტის გაცნობა, შესაძლებელია შესაბამისი კომენტარების დატოვება, შემდგომაც თუ კი ვინმეს ექნება გარკვეული წინადადება, შემოთავაზება, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიქნებით მზადი იმისთვის, რომ ეს ყველაფერი გავითვალისწინოთ შემდგომ შემაჯამებელ ოქმში. ამიტომ ეს გვაძლევს იმას, ეს პლატფორმა, რომ ჩვენ საზოგადოებას კიდევ ერთხელ ავუხსნათ დეტალურად ამ ცვლილების არსი და ის, რომ ჩვენთვის უმთავრესია ჩვენი ქვეყნის შემდგომი დემოკრატიული განვითარება. და შეიძლება კითხვებს, როგორ უნდა მოგაწოდონ მსურველებმა ან კომისიას უნდა მიაწოდონ? ეს არის პირველ რიგში, ეს იქნება შესაძლებელი შესაბამისი შეტყობინების გამოგზავნით, ეს დამუშავდება და შემდგომ ასახული იქნება ასევე შემაჯამებელ ოქმში. ბატონო ანრი, გიორგი რურუას გათავისუფლება ერთგვარი ულტიმატუმი გახდა ოპოზიციის მხრიდან. აი ამ ფონზე იწყება საყოველთაო განხილვა, იწყება ეს პროცესი აქტიურად, თუმცა მაინც უნდა კითხოთ, რა ბედიელის 8 მარტის შეთანხმებას ჯერ ისევ არ ვიცით ოპოზიცია საბოლოოდ რა გადაწყვეტილებას მიიღებს? სიმართლე გითხრათ, ფაქტია, რომ ოპოზიციას არ სურს ამ შეთანხმების თანამონაწილე იყოს და მათ სურთ ამ შეთანხმებიდან გასვლა. საპირისპიროს ამბობენ ისინი? ფაქტია, რომ ისინი იყენებენ საბაბად იმას, რომ ტოლობის ნიშანი დასვან საკონსტიტუციო ცვლილებებსა და ვინმე რურუას გათავისუფლებას შორის. ნახეთ, ქვეყნის ფუნდამენტურ დოკუმენტზეა საუბარი, ქვეყნის ძირითად კანონზე, კონსტიტუციაზე და კონსტიტუციაში ცვლილების შეტანას, რომელიც მიღწეულ იქნა ფართო კონსენსუსით, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ჩართულობით, ისინი კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებენ და საკონსტიტუციო ცვლილებებსა და რურუას გათავისუფლებას შორის სვამენ ტოლობის ნიშანს. თავად ოპოზიცია ითხოვდა ამას საზოგადოება კარგად განსჯის და ასევე ეს ხალხი ფაქტია, რომ ხვდება და მათ ნახეს რეალურად ხელისუფლების ეფექტიანი და კმედითი ნაბიჯები ვირუსთან ბრძოლაში. მათ ნახეს ბოლოს ასევე ის კვლევის შედეგები, სადაც ქართული ოცნების მიმართ ხარდაჭერა არის ძალიან მტკიცე. რა თქმა უნდა, აქ რეალურად ეს ხალხი ამ კვლევიდანაც იკვეთება არიან 3%-ის ხარდაჭერის ფარგლებში მერყევი ჯგუფები. შესაბამისად, ჯგუფს, რომელმაც იცის, რომ 3%-ის ფარგლებში მერყეობს, რა თქმა უნდა, ის ვერ იქნება კონკურენტუნარიანი არჩევნებზე. ამიტომ ერთადერთი გზა, რაც მათ რჩებათ, ეს არის საბაბი, რომ გარკვეულ აი ეს პროცესი შეიყვანონ ჩიხში, თუმცა ვფიქრობ, რომ ეს იქნება მათი პასუხისგებლობა და ეს პასუხისგებლობა ძალიან ბევრ რამეზე მიუთითებს. ეს პასუხისგებლობა იქნება მეტყველი იმაზე, რომ ეს ჯგუფები მთელი ამ პერიოდის განმავლობაში გამოირჩეოდნენ დესტრუქციით. ჩვენმა საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის და პირდაპირ ეთერში ნახა კადრები პარლამენტის შენობაზე შტურმის მცდელობა. მაგრამ ეს ადამიანები პრეზიდენტის ინიციატივით, ეს მის ექსკლუზიური უფლებაა, ხო, დღეს არიან გარეთ და საზოგადოების დიდი ნაწილი გაუნაწმენდა ოცნებას ამის გამო, იმიტომ რომ ერთი ცდილობდა საკანონმდებლო ორგანოში შეჭრას და მეორეც იყო მონაწილე. ეს კადრებიც ნახეთ და გათავისუფლების შემდეგ ეგრეთ წოდებული პოლიტპატრიმრის თავად აღიარა თუ რა გააკეთეს, რომ ხელისუფლება აქამდე მისულიყო. სხვათა შორის, ჩვენ ყველა კარგად ვიხილეთ პირდაპირ ეთერში ოქრუაშვილის არამხოლოდ აღიარებითი ჩვენება, არამედ ყველაზე ცინიკური და ყველაზე თვალსაჩინო რაზეც მან ისაუბრა, ეს იყო ის, რომ მათ გამოიყენეს ხალხის და გარკვეული ჯგუფების პოლიტიკური პროტესტი მათი მიზნებისთვის.
ეს ყველაზე მძიმე ამ ყველაფერში არის აი ეს ჩვენება და აღიარება გარდა იმისა რაც მან ჩაიდინა და რასთან დაკავშირებითაც ვიცით რა შედეგის დადგა საბოლოოდ ყველაზე მძიმე ეს არის სწორედ აი ეს ჯგუფები არიან ის ხალხი რომლებსაც სურთ კონკურენცია გაუწიონ ქართულ ოცნებას თუმცა ჩვენი საზოგადოება ამას ძალიან კარგად აფასებს და დარწმუნებული ვარ რომ ოქტომბრის არჩევნებზე კიდევ ერთი დამაჯერებელი გამარჯვება გველის წინ ჩვენ საზოგადოებასთან ერთად ჩვენ კუთხეში. ბატონო ანრი დავბრუნდები ულტიმატუმის ენით საუბრის თემას, როგორც ნინო აღნიშნა, ამ დრომდე გაურკვეველია დაუჭერს თუ არა ცვლილებების პაკეტს ოპოზიცია მხარს. იმ შემთხვევაში თუ თქვენი ოპონენტები კენჭისყრაში არ მიიღებენ მონაწილეობას, ამჟამად რა ბერკეტი რჩება უმრავლესობას, ვის დაიხმართ საჭირო ხმებისთვის, ვინაიდან ვიცით რომ 113 ხმა არის საჭირო, თუ ამ სცენარის განვითარების შემთხვევაში ჩვენ უფრო რეალისტურია რომ არჩევნები ჩატარდეს ძველი საარჩევნო სისტემით. ჩვენ ის შეთანხმება რომელიც იქნა მიღწეული საქართველოს კონსტიტუციაში ცვლილების შეტანასთან დაკავშირებით, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ხარდაჭერით, ჩვენ ამ შეთანხმებას მივიყვანთ ბოლომდე. ჩვენი გუნდის გაცხადებული პოზიციაა რომ ჩვენი მხრიდან იქნება ეს ცვლილება ხარდაჭერილი. უპასუხისგებლო პოლიტიკურ ზოგიერთ ჯგუფთან დაკავშირებით ჩვენი საზოგადოება ძალიან კარგად ხედავს და აფასებს თუ როგორ მოქმედებდნენ ისინი კორონამდე და რას აკეთებდნენ პოლიციელებზე ძალადობის მხრივ პარლამენტის შტურმით აღების მცდელობის ღამე და კორონას პერიოდში ჩვენ კარგად ვიცით და ჩვენმა საზოგადოება მიხილა რომ ეს ხალხი ნაცვლად იმისა რომ ყოფილიყო სოლიდარული ხელისუფლების მიმართ ეს ოპოზიციური ჯგუფები, ეგრეთ წოდებული ნაცკლასტერი და მათთან აფილირებული პოლიტიკური ჯგუფები და კორონა გაერთიანდა. ერთ მხარეს იყო ქართული საზოგადოება და ქართული ოცნება, რომლებიც და ჩვენ ვიყავით ერთნი იმ პრინციპებში და იმ სულისკვეთებაში, რომ ერთობლივი ძალები თუნდა გვებრძოლა კორონას წინააღმდეგ, მეორე მხარეს აღმოჩნდა აი ეს მარგინალური ჯგუფი კორონასთან ერთად. შესაბამისად, დარწმუნებული ვარ, რომ ესე იქნება ბოლომდე. ამის გვირგვინი იქნება კიდევ ერთხელ არჩევნები, თუმცა მანამდე მათ შეუძლიათ აქედან თავის დაღწევა იმით, რომ ხარი დაუჭიროთ ცვლილებებს. იმ შემთხვევაში თუ ეს ჯგუფები ხარს არ დაუჭერენ, მაშინ კიდევ ერთხელ მოხდება უკვე არაერთგზის მათი ლუსტრაცია. ბატონო, დღეს გვაქვს ესეთი სიტუაცია, დღევანდელ დღეს გულისხმობ, ნაციონალური მოძრაობის ტელევიზიამ თანამდებობიდან გადააყენა პრემიერ-მინისტრი, კონკრეტულ დროს ასახელებდნენ, როდის გადადგებოდა. თავად ეგრეთ წოდებულმა გაერთიანებულმა ოპოზიციამ დაიწუნა პრემიერობის კანდიდატი, რომელიც შეარჩიეს, შემდეგ უარყვეს და ეხლა ეძებენ ახალ პრემიერ-მინისტრს. ანუ როგორ ჩანს ეს სახელისუფლებო გუნდიდან, რაც ხდება ოპოზიციურ ფლანგზე, იქ სადაც იყო მთელი ბრძოლა ამ საკონსტიტუციო ცვლილებებისთვის, ერთობა, შეკრებები და ასე შემდეგ. აი, უკვე ეძებენ პრემიერს და აი ამ მიმართულებით მიდის ჭიდილი. ზარი შევიდა უკვე ამ ერთობაში. მე პირველ რიგში ამ საკითხს შევხედავდი ჩვენი საზოგადოება როგორ აფასებს ამას და როგორ აკვირდება. ჩვენი საზოგადოებისადმი ეს არის ცინიკური მიდგომა, ჯერ ერთი რა ღირებულებები შეიძლება აერთიანებდეთ ამ ჯგუფში წარმოდგენილ პირებს და რა შეიძლება შესთავაზონ ჩვენ საზოგადოებას, რომ ვინმე მათ ხარი დაუჭიროს, ხო? აქ არიან რადიკალურად განსხვავებული ჯგუფები. თუმცა მთლიანობაში ეს ჯგუფები თავს იყრიან ნაციონალური მოძრაობის ირგვლივ, რომლებსაც არაუღიათ მორალური პასუხისგებლობა სტრასბურგის სასამართლოს მიერ გამოტანილ არაერთ სისტემურ დარღვევაზე ადამიანის უფლებებს. ამ თემას საუბარს მე სტრასბურგზე აუცილებლად უნდა ვისაუბროთ. კი ბატონო, შესაბამისად, რომ შევაჯამოთ, მე ფიქრობ, რომ ამ ჯგუფებს ჩვენი საზოგადოება არანაირად არ ენდობა, ვინაიდან არ აქვთ განცდა რომ ეს ადამიანები რეალურად საზოგადოების ინტერესებზე ორიენტირებულ პოლიტიკას წარმართავენ. ბატონო ანრი, სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებების აღსრულებაზე მინდა კითხოთ. დღეს ერთ-ერთმა კომიტეტმა მოისმინა გასულ კვირას იურიდიულმა კომიტეტმა მოუსმინა იუსტიციის მინისტრის მოადგილეს და მინდა საზოგადოება შევახსენო, რომ ოპოზიცია არ დასწრებია ამ ანგარიშის წარდგენას. როგორია აღსრულების ნაწილში და სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებები გულისხმობ 2012 წლამდე ჩადენილ დანაშაულებს? ჩვენ მუდმივად გვესმის დამოკიდებულება, რომ მოდით 9 წელზე არ ვისაუბროთ, არ შევაფასოთ ადამიანის უფლებების დარღვევა.
ჩვენი საზოგადოება ამას ძალიან კარგად აანალიზებს, რომ ეს ადამიანები ადამიანის უფლებების სისტემატურ, სისტემულ და უხეშ დარღვევებს უწოდებენ წარსულს. მაშინ, როდესაც ეს არის აწმყო, ჩვენთვის, ქართული ოცნების გუნდისთვის, ადამიანის უფლებები ყოველთვის იყო, არის და იქნება ნომერ პირველი სიკეთე, რის დაცვასაც უნდა ემსახურებოდეს გუნდი. შესაბამისად, დღემდე მიმდინარეობს ევროპულ სასამართლოში იმ საქმეების განხილვა, რომლებიც შეეხება 2012 წლამდე ჩადენილ უმძიმეს დარღვევებს. 5000-ზე მეტი იყო ასეთი. უფლებების თვალსაზრისით. კი ბატონო, რა შეეხება სტატისტიკას, რომ გადავალოთ თვალი. პირველ რიგში, ეს დარღვევები შეეხება 2012 წლამდე ჩადენილ სისტემურ დარღვევებს და ჩვენმა საზოგადოებამ უნდა იცოდეს ისიც, რომ ჩვენ ბიუჯეტიდან დაახლოებით 6 მილიონამდე ლარის გადახდა მოგვიწია 2012 წლამდე ჩადენილი დარღვევების გამო, რათა იმ ადამიანებისთვის, ვისი უფლებებიც იქნა დარღვეული, გადაგვეხადა კომპენსაცია. რა თქმა უნდა, ვერანაირი კომპენსაცია ვერ იქნება იმ უფლების აღმდგენი, რა უფლებაც მათ შეელახათ. შესაბამისად, ჩვენ გვიწევს ხელისუფლებას დღემდე 6 მილიონ ლარამდე თანხის გადახდა ჩვენი საზოგადოებისთვის იმ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების პირობებში ჩადენილი დარღვევებისთვის, რასაც ადგილი ჰქონდა, რაც საყოველთაოდ ცნობილია. რა შეეხება მუხლებს, ანუ რა მუხლებზეა ხო საუბარი? აქ არის საუბარი სიცოცხლის ხელყოფაზე, აქ არის საუბარი წამების აკრძალვის ხელყოფაზე, აქ არის სამართლიანი სასამართლოს უფლების ხელყოფაზე. ეს არის უმძიმესი მუხლები. არც ერთი ოპოზიციური ჯგუფი ნაციონალური მოძრაობის კლასტერიდან არ დასწრებია ამ საკომიტეტო განხილვას. რაც შეეხება საქმეებს, მიმართვიანობა მაგალითად, ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ სტატისტიკა ოფიციალურ ვებგვერდიდან, 2012 წლამდე 2800 საქმე იყო დაახლოებით სტრასბურგის სასამართლოში საქართველოს წინააღმდეგ. დღეს წელს მაგალითად 600 საქმეა მხოლოდ. ძალიან მნიშვნელოვანი ასევე 2020 წელს არის და 2019 წელს გამოსული ის გადაწყვეტილებები, რომელიც შეეხება მაგალითად ციხის ბუნტის საქმეს, მაგალითად ვაზაგაშვილის და შანავას საქმეს, რომელსაც ეს ადამიანები წარსულს უწოდებენ. რეალურად დღეს განიხილავს სტრასბურგი ამ გადაწყვეტილებას და კიდევ არაერთი გადაწყვეტილება იქნება დარწმუნებული ვარ მიღებული ამ 600 საქმეში, რომელიც კიდევ ერთ განაჩენს გამოუტანს ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებას და ხაზს გაუსვამს მათი რეჟიმის დროს უფლებების სისტემურ დარღვევას. სწორედ კუხალაშვილის და სხვების საქმეზეა, ციხის ბუნტის საქმეზე საუბარი. ციტატად შეგვიძლია გამოვიყენოთ და საუბარი იმაზე, რომ ციხის ბუნტის დროს არ იყო ორგანიზებული თუ როგორ მოხდებოდა სპეცრაზმის მიერ შესაბამისი ღონისძიებების გატარება, პირდაპირ იყო უმისამართო სროლა პატიმრების წინააღმდეგ. ამის შემდგომ, როდესაც პატიმრები წინააღმდეგობას არ უწევდნენ, მაინც მიმდინარეობდა უმისამართო სროლა მათი მისამართით და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რამ, ამის შემდგომ დაჭრილ ადამიანებს სამედიცინო დახმარებასაც არ უწევდნენ. აი აქ პირდაპირ ხაზგასმით აღნიშნა სტრასბურგის სასამართლომ, რომ სახელმწიფომ მოკლა ეს პატიმრები. და ვაზაგაშვილის საქმე ყველას კარგად მოიხსენება იმ არაერთ საქმეს შორის, ხო? ცნობილი გირგვლიანის საქმე და ბევრი სხვა საქმე. გირგვლიანის საქმეში იყო სწორედ, როდესაც სტრასბურგმა ისაუბრა იმაზე, რომ ყველა სახელისუფლებო შტო შეთანხმებულად მოქმედებდა, რათა არახსრულებულიყო სამართალი და არ მომხდარიყო სამართლის აღსრულება. ამ სწორედ იქ იყო საუბარი სტრასბურგის სასამართლოში, რომ სასამართლო გაოგნებული იყო იმით, თუ როგორ შეთანხმებულად იმოქმედა ყველა შტომ, მათ შორის პრეზიდენტის ჩათვლით, მის მიერ შეწყალების უფლების გამოყენებით. და ყველას კარგად გვახსოვს, რომ მაშინდელი პრეზიდენტი ამბობდა, რომ როგორ შეიძლება შეწყალების უფლებასთან დაკავშირებით მასზე მიდავება. თუმცა სტრასბურგმა თქვა ეს, რომ პრეზიდენტი იყო ერთ-ერთი მთავარი ორგანიზატორი იმის, რომ საქმეზე სამართალი არახსრულებულიყო. ასე რომ ვაზაგაშვილი საქმეც არის დასტური იმის, თუ როგორ არ უნდა მოიქცეს სამომავლოდ ხელისუფლება, რომ დაუშვებელია სიცოცხლის უფლების ხელყოფა. და სწორედ ამაზე თქვა ასევე სტრასბურგმა, რომ
ვაზაგაშვილის საქმეშიც და იშვიათია სხვათა შორის რომ პირდაპირ ასე ამბობს და ეუბნება სახელმწიფოს რომ შენ მოკალი ადამიანი. ეს არის ხაზგასასვლელი, ჩვენი საზოგადოება ამას აფასებს და დარწმუნებული ვარ რომ ამას ექნება შემდეგ. არჩევნები ახლდება და ამ კითხვას განსაკუთრებული აქტუალობა შეიძენს ეს კითხვა უახლოეს პერიოდში. გუნდმა დაანონსა რომ მალე წარადგენთ მაჟორიტარობის კანდიდატს, ითქვე ისიც რომ სექტემბერში იქნება პროპორციული სია, რა სიახლეებს უნდა ველოდოთ და ვინ იქნებიან გუნდში? დაც ახალი სახეები ან ადამიანები რომლებსაც ჯერ არ ვიცნობთ. თქვენ იცით რომ ქართული ოცნების გუნდი ყოველთვის ყველა არჩევნებზე თითქმის განახლდა და ძალიან დიდი განახლება მოხდა 2016 წელს. შესაბამისად ჩვენი მთავარი ამოცანაა რომ ჩვენი გუნდის როგორც მოქმედი ასევე საომავლო წევრები იყვნენ კვალიფიციური კადრი, რომლებიც იქნებიან ქვეყნის სამსახურში ჩვენი საზოგადოების ინტერესებისთვის. შესაბამისად, წინასწარ მე რა თქმა უნდა ჯერ ვერ გავაჟღერებ კონკრეტულ სახელებს და გვარებს, თუმცა იქნებიან როგორც ის ადამიანები, რომლებიც ძალიან ბევრი რომელთ დღეს არიან გუნდში და რა თქმა უნდა გუნდს ეყოლება ასევე განახლებული კადრი, რომლებიც უკვე შერჩეულები არიან. თითქმის. აა, ინტერესი დიდია, ველოდებით. ახალ სახეებს თქვენ იქნებით ამ გუნდში. გუნდი გადასაწყვეტია, შესაბამისად მე მზად ვარ ქვეყნის სამსახურში, გუნდ სადაც დამჭირდები იქ მსახურ. მადლობა, წარმატებები უნდა გისურვოთ. საკმაოდ დატვირთულია ხვალინდელი დღე, დღევანდელი და წინა დღეების მსგავსად, თუმცა ჩვენ ველოდებით კონკრეტულ რეგულაციებს, სანქციებს და ასევე ვნახოთ რა იქნება საკონსტიტუციო განხილვებთან დაკავშირებით. გისურვებთ ჯანმრთელობას. ასევე გისურვებთ, მაყურებელს შევახსენებ, აი ინტერაქტივ